გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით ყველა. საუკეთესო სტუმილებით იმედი მოგცემ. ჩვენს ავით პოზიტიურად და მხიარულად ისწავლეთ ახალ სამუშაო კარიერას, იმიტომ რომ მე ძალიან კარგ განწყობაზე ვარ თქვენ. Mă-ți aramișeaps ra. Da, ucătăză dăvd găbit. Ho, mă pe cropro, sagamos vikneabit qualze kart khasiatze, imitoro chveni televizia isev simaglezia da dres iqeba mega proekti. Chi namdulat romeli varta mega proekti, mega proekti, magram namdulat mega es proekti romelits dres sagamos daiqeba chveni. Da, are mkhold sakartvelosh es aris sofliash ert-erti qualze populyaruli musikaluri show, romosats qavs miliardobit mobelis sva იქნება იმიტომ რომ მას როგორც ყოველთვის აკეთებს პროფესიონალთა გუნდი და გარანტირებულია ხარისხი ასე ვთქვათ იმიტომ რომ ჩვენს პროდაქშენში მზადდება და რატომღაც იცი ჯერად და რაღაცნაირად გული მიგრძნობს რომ ეს კიდე ერთი მაღალი დიდი საფეხური იქნება რუსთავიორის ხო კლასის ჩვენების რატომღაც ასე მგონია მე ეს არის პირველი შემთხვევა როცა აი არა არაფერი არა მაგრამ ნახე ამ შემთხვევაში საერთო არც ამერიკული არ გავხსნა ამერიკული კი გაწვა ჩვენი რა ხდება და მაგრამ აინტერესებს მონაწილეები რა მაშინ შენ იცი რა იქმერე რა ქვია საქანჩალო თუნდაც ქვია იმაში გადაჭიკი წამოწექი და სტუმრები გოლება ქვია ბაია მაგას კი იცით რა არის ბევრი სიახლეა პროექტგელობა წამყვანების ახალი შემადგენლობა საქანჩალაო და რაც თავარია ახალი თაობა რომელიც მივიდა კონკურსზე და ყოველთვის ხშირად ამბობენ ხოლმე რომ პატარა ქვეყანაა საქართველო და ნუ რამდენი ნიჭიერი ადამიანი უნდა იყოს და ამოიწურა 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 არაფერიც არ ამოიწურა ხო და ამოიწურა აი ძირა პარანკებს ვიცოდა ხოლმე მარტო და ეხა ორ შაბათს დაიწყო აი კაია ორ შაბათს ახალი სიტყვის ლოგო საქანჩალაოზე მინდა საქანჩალაოთ არა სასაუბროთ მინდა დავპატიჟოთ შემოვიპატიჟოთ ჩვენი მეგობრები ბარი და ჟურის ერთ-ერთი ყველაზე როგორ გითხრათ სახასიათო და გამორჩეული წევრი გიორგი სანამ დაერჩენი წევრები ჟურის შემოგვიერთდებიან მოდი ჟურკას მოდი რა არის უკვე აღარ გეგებები ფეხზე ადგომი ჩვეულებრივად უკვე მაგრამ გასწავრება დაემართათ შენ შემოხვდებიან ცოტა ხანში მაგრამ ეს უნდა ვაღიარო რომ პირველად არ ხდება ეს ძირითადად ამ მდგომარეობაში ვარ მოვდივარ ხოლმე არა გაუცხებელი ხა ბიჯირყნო მეგობრების მიგაპირე და მე ველოდები ძირითადად სტეფანეს და დაგარჩენ არა ნუ ეს საერთოდ ტელევარსკვლავებს გვახასიათებს მე ხო კურიერის დროს ხო მე კურიერის დროით მუშაობ და იმიტომ გიორგი ბრავალფერო ვანიაო მიუხედავად იმისა რომ ყოველ სეზონზე ყოველ წელს რუსთავიორი ახალ და ძალიან ხარისხიან მუსიკალურ პროექტს დებს მაინც დარჩა კიდევ რესურსი ნიჭიერი მომღერალი ადამიანების ასეა ხო მართალია საქართველოში ცოტანი ვართ და არ გვაქვს ისეთი არჩევანი მხოლოდ არჩევანი როგორც ამერიკაში მაგალითად მაგრამ დასისრულია რა თქმა უნდა რესურსი ძალიან დიდია და ამ კონკურსიდანაც კი კიდევ უამრავი რესურსი დარჩება იმიტომ რომ ჩვენ სხვადასხვა ჟურის ძალიან რთული ამოცანა გვაქვს ახლა გადასაჭრელი იმდენად კარგი ნაკადია კიდევ ერთხელ მოსული რომ ძალიან რთულია ამოარჩიო საუკეთესოთა შორის საუკეთესოები და შეამციროა აი არ ვიცი რომ რა მოხდება ერთი კითხვა რომელიც ყველას აქვს უკვე ძალიან დიდი ხანია ჟურის დანარჩენ წევრებზე შეკითხვა ფაქტობრივად არ იყო იმიტომ რომ ყველა არის მუსიკის სფეროდან და პირდაპირ გეტყვი იმიტომ რომ შინაური ხარ აი რა უნდა ეხა მაგას მაგ რა იცის მაგან მუსიკის? ბევრისგან გამიგია. ეხლა თქვი რა გინდა შენ ვანდ? მეც მე რა მინდა? მე მინდა ის რომ მაყურებლის თვალით შევხედო ვერვისა რა თქმა უნდა იქ მელისმებზე უფრო სწორად არ ვისაუბრებ გარკვეულწილად შემიძლია მაგრამ მელისმებზე იქ ოქტავებზე რეგისტრებზე და შემიძლია კი ან დროს ვიცი რომ შეუძლია შემიძლია მაგრამ არ არის ამ დროს საჭირო როდესაც ბევრად უფრო გამოცდილი ადამიანები მიზის გვერდით და მე შეიძლება ჩაითვალოს და პროდიუსერების გადაწყვეტილებაც ასეთი იყო რომ ვარ გარკვეულწილად რიგითი მაყურებლის თვალი ოღონდ ჟიურიში და ყური რა თქმა უნდა რიგითი მაყურებელი ძალიან საინტერესო ნიშაა იმიტომ რომ მაყურებელი არასდროს არაფასებს სინამდვილეში ჩვენ ვიცით ასე რომ აი ზუსტად ხმა როგორი იყო ზუსტად ინტონაცია მოძრაობა როგორი იყო მაყურებელი უფრო საერთო ერთი წუთი შეიძლება დაგტოვო აი აი ხა ვახსენე თუ ძირთადად სტეფანე მოდი რა არის უკვე შეგა ნუკო აი
Da, ai am o perceptă tu ai putut vedea ce s-a zlebelia, este o chibli, asta e tot. Rizgamot ce e leba, momitul este am gândit să mai. Ima o belia, ia nu se vede dat sucoe, nu uite bătarom. Jiuri tău este vat, zalian s-a interesat cam uite, îmi tomam cans xoi pule biva, te ești manetisca. Igi ve, Stepanes, nu uite băt nenrom, ai xte bas amze, xte bas senaze, xte bas beri, îi dăm cadmus, xte bas folme. Ca iti rari, xolo tu xoi lo de bise pase bas, îmi tomam șen șeni șe pase bagat, da gai interesat, daim xoi vat. Ასე ხდება შეფასება თვითონ შენი მხრიდან ჟიურის, იმიტომ რომ შენ აფასებ მას და ხშირად გეცნობა ხოლმე უკეთესობისკენ, ან უარესობისკენ, ანუ აღმოჩენა ხდება, ჩემი აღმოჩენა, მე შენ აღმოგაჩინე და შენ მიყვარდი, მაგრამ შეიძლება კიდევ უფრო თავი ამ პროექტში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ არ მოგწონს შენი ნიშა და შენი თავი, კარგ შედეგს ვერ დადებ, მაგრამ მაინტერესებს მოწონხართ თუ არა და საკუთარი თავი თუ მოწონს. ერთ-ერთი ყველაზე აი პროექტების თვალსაზრისით ყველაზე გამოცდილ ჟიურის წევრ სოფო, სოფო ტაროშელი წეგუერთდება. სოფო, მოდი. სოფო, სიმდენი პროექტი გაუვლია პოლისიდან, სარეპეტიციოდან, სცენიდან. Ceri, repetiți-mi, copiul ar meșeni, rămâne să are bdita. Absolut, urat, asi procentit și auzile Adamie Schindos, rădăsați ca barebs musicalul proiect, asta e tot. Asta e cu carga duițit. Magram, rădăsați ria da pasep, dar mai stilul pe albat tavișei ca o imtoave, și nu știu, am zis, repetiți-mi, ari home, și nu-mi hrăbat, este ea, nu stilul, stilul, proșei ca o. Ყოველ შემთხვევაში თავს მაინც არ ანუ რასაც ვფიქრობ იმას ვამბობ. Ну, რა თქმა უნდა, რაღაცა ჩარჩოებში მაინც და ესე ძალიან პირდაპირ და ესე შეიძლება არ თქვა რასაც ვამბობ და ცოტა ну, ზოგიერთებისგან განსხვავებით, მაგრამ მინდა თქვა, რომ საერთოდ ჩემი ჟიურიში ყოფნა არის აი, არ ვიცი, ძალიან დიდი პასუხისგებლობა და უზარმაზარი გამოცდილება ალბათ და მაქსიმალურად შეხელში გამოვლილი კონკურსანტები მოხდნენ კასტინგზე. Mina proiecte. Imdenma, mumgheralma, ahogazda mumgheralma gamuia. Zalia pevri, oh, precast, anu, musam za debelem, precast exemosuli, sfad, impro, ai sakatulos, vars, oh, zera, vinț, nahe, magalita, tu, precasting, mina, mahsov, nenda. Zalia pevri, oh, este, imagram, nu, თქვენ თვითონ ნახავთ ახლა რომ იქნებოდეს მასშტაბი არის რაღაცა უზარმაზარი და შეიძლება ასაკი არ იყოს შეზღუდული ხო? ასაკი არ არის შეზღუდული და არის სხვა 4 სხვადასხვა კატეგორია ბიჭები გოგოები 25 წლის ზემო და ჯგუფები და ეს უკვე არის რაღაცა სამბოილის ამბავს ველოდები რატო რაღაცა ისე ეს რა მინდა კითხოთ ანუ რომ განუმარტოთ ჩვენს მაყურებელს ამ პროექტის წესები იმიტომ რომ განსხვავებულია წინა პროექტებისგან ხო ესეა? კი ეს კატეგორიები რაც ახსენა ეს ერთ-ერთი მთავარი სხვა სხვა მუსიკალური შოუებისგან რომ ყველა ჟიურის წევრი აიყვანს თავის კატეგორიას არ აიყვანს უბრალოდ ჩვენ გვითხვიან რომელი კატეგორია იქნება კონკურსის ბოლომდე ჩვენ ვიქნებით მათი მენტორები და რეალურად შეჯიბრება აქედან გამომდინარე არის არამხოლოდ კონკურსანტებს შორის არამედ ჩვენ შორის ვისი კონკურსანტი გამარჯვებს და გავა გარდა ამისა აი კასტინგების შემდეგ იქნება ტური რომელიც არის სრულიად ახალი და ამას იდეა
იხილავთ და ეს არის ასევე ყველაზე დრამატული. Მე ისე მიყვარს ეს პროექტი, რომ ამერიკულს სულ თვალყურს ვადევნებ რამდენი წელია, აი ახლაც სუცინც ხალი სერიები მაქვს ნანახი, ამიტომ წესებში კარგად ვერ კვევი და ვერც მონეტრო წესებში რომ გაერკვევით, ვიხვდებით რომ არაფერს არ გავს ეს, მხოლოდ მუსიკალურობაში გავს შეიძლება სხვა პროექტებს, რაღაცაში არაფერს არ გავს. აი ესე თქვა რომ თუ შენ თქვი რომ არ იყო შეზღუდული კონკურსატების, როგორ ჩანს ჟურის წევრების არჩევაში წარიყვნენ შეზღუდულები ჩვენი პროდიუსერები და სწორედ ამიტომ მეოთხე ჟურის წევრი ასეთი მოულოდნელი, საინტერესო და სიურპრიზული იყოს ეგეთი სიტყვა. Tanta Godua de unde mă uiți eu, studia și ima. Mă da băie, fac în cealaltă și gata. Tanta! Da, uite! Da, uite! Da, uite! Da, uite! გამოცდილება მუსიკალურ პროექტებში მონაწილეობისა სტეფანეს მონაწილეობის როგორც ჟურის, მენტორების, რეპეტიტორების თუ ასე შემდეგ აქვთ. Ну, გიორგი სატელევიზიო გამოცდილება აქვს. თქვენ თუ ყოფილიხართ რომელიმე პროექტში ან მონაწილეთ, ან რაღაცა სტატუსი ხო ჩვენ გამოცდილება გვაქვს სამხრიდან. კი, მე ვიყავი საბერძნეთში. Super Idol și Orietas Ot Cels, cargat Maxos. S-a dat să-mi urat cu Zegavit, ca vede, nu, ikitam Hridan Max, cam asta. Și urși, a razor sau nici taruar. Dar nu, s-a dat să-i sit proiecte, și mi-mi ria monațele obor, ogurt, chest, sara, monațele obor. A doua dată, am făcut, am și-am mătat pe zebras, cu atirul lui Ratomhatski. Ratomhatski. Ara, vici Ratomhatski. Moment on, în principiu, și ideea ce moment on, dar pirul Rixi, moment on, ro, rogurt, schimbi, uhtiro, vivili, disa cartoloși, și ro, ertheor, n-am copit, am înțeles, gan malobași, a doua ligată să-ți poti gahta, în principiu. Magam, ეხა გაუსმართ ერთხელ ნამ ყოფეთ 13 წლის განმავლობაში, მაგრამ ძალიან კარგად საუბრობ მიუხედავად ამისა ქართულად, ხო? ანუ კეთესად, მაგრამ იმედი მაქვს ლაივებზე რომ გადავალთ, უკეთესი იქნება, უკეთესი. ამ პროექტის ბოლოს გამართული ქართულით ისაუბრეთ. მე წესა მგონია. ისედაც სუნერულობს გამართულად. ხო, ისედაც ძალიან გამართულად საუბრობს და რაც მომწონს, რომ აი ეს აქცენტიც არ აქვს, ხო, იცი რაღაცნაირი, აი უცხოეთიდან ჩამოსული. კი, თამთას მაგრამ მინდა დავამატო რა, თუ შეიძლება, რომ ანუ აქ მე ორს ხო უნდა კონდეს გამოცდილება, ანუ თვითონ როგორც მუსიკალური პროდიუსერის, ანუ რითი თქმა მინდა, როგორც პროდუქტის შექმნელისა. თამთა ძალიან დიდი ხანია და ბევრი წლებია, ეხა ვინც საბერძნეთში ცხოვრობს, დამეთანხმება, რომ ტოპ ათეულში არის და არის ამ საბერძნეთის ტოპ ვარსკვლავების და არის ნამდვილი ვარსკვლავი და ეს იმიტომ, რომ მან როგორც პროდიუსერმა შექმნა თავისი თავი და შეუძლია რეალიზება ამდენი წლის განმავლობაში ამ ხელა ბაზარზე, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მოქალაქეა იქ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ პუნქტი იყო იმ პროდიუსერებისთვისაც, ვინც მოდი შენი ლაპარაკი მეც როგორ არ არის ჩემთან ზეობა. მე ხო არა და უბრალოდ იმის ჩამატება მინდა ქართველი საზოგადოებისთვის, რომ თამთა არის ჩამოყალიბებული, რასაც ქვია ვარსკვლავი, რაც ანუ პრობლემა არის ზოგადად. Და ეს ძალიან დაეხმარება მას ამაში. და თამთას მინდა ზუსტად ეს კითხო, როგორ ფიქრობთ, ეს პროექტი მონაწილეს აქცევს ვარსკვლავად, თქვათ მასშტაბებს არ ვადარებთ თქვენს საბერძნეთში და აქ, მაგრამ რას მისცემს ეს პროექტი მონაწილეს? დიდი იმედი მაქვს გამოცდილებას პირველ რიგში, ხა არ მართლა არ ვიცი რა ბაზარია, თან ბევრი ხალხი გამოვიდა, ესეთი ვისაც ვინც თითქმის ყველა იცოდნენ, ანუ გამოსულები არიან რაღაც სხვადასხვა პროექტებში. მე პირადად არავინ არ ვიცოდი, ანუ უფრო ცოტა შორიდან უყურებ ამ ყველაფერს. იმედი მაქვს, რომ მატერიალიზაცია მოხდება საბოლოო ჯამში. Da, rad stavarie sau că te să gai marci website. Castingები დასრულებულია, ხო? ეს კასტინგები რეალურად დასრულებულია, თუმცა როგორც ხდება საერთოდ ასეთ პროექტებში, ეს ყველაფერი შემდეგ დამონტაჟდება და უკვე ეთერში გავას. ზუსტად ამას ველოდებით დღეს, კი. რაღაცე ამბობთ ცოტა. ისვენებ, დაგილებ. თან არ გაქვთ კითხვები? ეხლა კიდე ორი სტუმარი უნდა შემოვიდეს. მიდი, შემოიყვანე. ხო და აბა მოდი შემოვიყვანოთ.
Kega falamandis ruliad axalamploashi da aseve iats ruliad axalamploashi kho ia sofita se viti agitsioniat vari khulad kho movita iats da karga zandit chens tavadrove des aushi takoit jachobi da kanal o gesamni viuster kha Kega ძალიან მიხარია შენი სცენაზე გადანაცვლა მარტო მე არ მიხარია მე მგონი თა საქართველოს უხარია ესეთი რატო არ გონი ხალისებენ ახლა არ არა ძალიან მიხარია რომ კიდევ ერთხელ დაგინახავთ პროექტში და თანახმად ეს ორი ამპლუა დაგე მეტაწელს მამის და წამყვანის ხო რომელი უფრო ჯობია რომელი უფრო ჯობია თუ რომელი უფრო რთულია თუნდა სეკრეტაიც მამი ჯობია ახლა არ მოვიტყუები მამის ჯობია და მამის უფრო რთულია ხო ორივე მაგრამ რაც შეეხება იას ია რომელიც არის არაჩვეულებრივად კარგი მსახიობი პროფესიონალი აი რაღაცა განსაკუთრებული მისი შეიტანა ასე ვთქვათ აი მაგთაობის სამსახიობო სკოლაში შეიძლება იქნას ითქვას და ვიზუალურადაც მე ვიცი რომ ასევე ძალიან რთული იქნება მისთვის და საპასუხისგებლო იმიტომ რომ ეს ჩვენ პროფესიასთან მსახიობობასთან არაფერ კავშირი არ აქვს და ეს ვერ დავამტკიცე ვერაფრით აი არაფერ კავშირი არ გად გამოგვიდა იმიტომ ეს არის სხვა მაგრამ მე მჯერა რომ იას შესაძლებლობები და ნიჭი გადარახავს სირთულეს იმიტომ რომ მე ვიცი მე ერთადერთხელ მქონდა გამოცდილება რაღაცა უნდა გამომეცხადებინა ფილარმონიის საკონცერტო კონცერტო დარბაში. ის დღე იყო და დავიფიცე და დამთავრდა. იმიტომ რომ მე ესეთი ღელვა და ესეთი სხვა გარემოში და სხვა პროფესიაში არ მომხვედრი ვარ. ვერ წარმოიდგენთ რომ ამდენად სხვადასხვა არის და მე მჯერა შენი და სიტყვა გადაეცემა იას უხიტაში. სიტყვა გადაეცემა იას უხიტაში. აბსოლუტურად გეთანხმებით, ხო? არა, ნუ როგორ არა მსახიობი, არა, სულ ვამბობ, ეს არის ალკე ფენომენი. ამისი უნარი კიდე სხვა რამეა, ალბათ არ ვიცი არ რომ შეიძენენ ან თან და ყოლილი აქვს, არ ვიცი, მაგრამ მე ძალიან ნერვიულობ ერთი ამის თქმა შემიძლია დღეს აუცილებლად ვუყურებ X ფაქტორს. ხო, არაჩვეულებრივი პარტნიორი, ძალიან ისე როგორი კაი პარტნიორია, არაჩვეულებრივი პარტნიორი. პირიქ მე თმარათა ვარ ხოლმე, ვიცი რომ ია ყავს გვერდზე. გადასარევად არტნიორს თავს, ის რა თქმა უნდა, ნერვიულობს, მაგრამ ნერვიულობს ხოლმე მანამდე და მერე. იქ მაინც არა. არაჩვეულებრივია. აი, თქვენი აზრით მაინტერესებს. აი, ვისაც უყურებთ. უბრალოდ ერთი მაინტერესებს, თქვენი ფუნქცია უფრო იყოთ მეგობრები მონაწილეების თუ მაინც კრიტიკულები ხართ და თქვენი აზრის გამო. ჟურნალის მიზარდ. თან ჩვენ არ ვიცით ეს ნახავთ დღეს არა ლანძღვით არა რა თქმა უნდა მე შემეთქვა რომ წამყვანები ვართ რა თქმა უნდა მონაწილეების ხარდამჭერები ვამხნევებთ გასვამდე გასულებს კიდე უფრო ულოცავთ და ვერდასულებთ ვამხნევებთ რომ კიდე არაფერი ყველაფერი წინ არის და შენი აზრი და ჟურის გადაწყვეტილება ხოლმე ემთხოვდა ამ სერიებს ნუ ხანდახან რა თქმა უნდა ემთხოვდა იმიტომ რომ ჟიური არის თავისთავად ეხა ბევრი ისეთი ნაწილია ამაში რატომ უნდა უყურონ რომ არაჩვეულებრივი ჟიურია არიან 4 ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული მაგრამ ხშირად ერთაზე სუ სხვადასხვანაირი შეფასებები აქვს, ყველა სხვადასხვანაირი, ასე ვთქვათ, უკაცრავად როვი ტიპაჟი, ემოციურად და მართლა ყოველ მონაწილეზე მოულოდნელია ხოლმე რომელი რა შეფასებას მიიცენს, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, გამოცნობა იმისი, რას იზავენ, ხშირად რთულია, თუმცა როდესაც ძალიან კარგი გამოდის, იქ ხა გასაგებია ყველა. რა ხდება? იმიტომ ხდება, რომ შენ ხო ეპირადად ელაპარაკები სანამ სცენაზე გამომდო, რაღაც ისტორიას ხო გებულობ, შეიძლება რაღაცნაირად ზოგი პროდიუსერობა მე ემოციურად ხო და მაგის სოციალურად შე მაინც ვერ ხვდებით ვინ როგორ და მართლა თქვენ უფრო იცით ნუ ზოგს რაღაც პრობლემა ანუ ეს ყველაფერი მაყურებელზე ძალიან თამაშობს და ჩვენ არ ვიცით და ჩვენთვის ანუ პირდაპირ ის მოულოდნელობა რაც სცენაზე გამოდის და ყოფილა ესეთი აი ძალიან დიდი მოულოდნელობა როდესაც არელი მონაწილისგან და უცბად შეხვალთან არის გამოსულა და რომ ვერ წარმოიდგენ ისე უმღერი ან მაგათად გამოსულა რომ პირიქით რომ აი რომელოდები რომ აი ეხლა და უცბად იქ პრომოში ხედავს ამომხტარი და რაღაც ემოციები ხოლმე ძალიან საინტერესო ამბები გველი ზარწუნებული ვარ აი მოულოდნელობა რამდენი არა ჩვენთან ის არის ხოლმე ანუ ჩვენამდე რომ მოდიან არის ხო თქვა რაღაცა ხშირად არის რომ ია ხარს უჭეს იმიტომ შებუჭილია და უხსნეს რომ ახლა უნდა გაიხსნა სცენაზე გადიხარ იქ ბევრ რჩევებს აძლევს და ნუ ხანდახან არის ხოლმე ნუ მეტად თუ იზოს მაგრამ იმ ხელა ტრანსფორმაციას აკეთებენ აი
იქ კულისები და ის ზოგი ისეთი შეშინებულია ხოლმე რომ იცი მაინც სიმღერასთან გვაქვს საქმე და ნერვიულობის არის სწორად ამოსული ბგერა და მე არ იცი საწახვლე ხო ნერვიულია და უცოდ გასულა და ისეთი ჩაუტარებული რომელი იყო ეგეთი მომწონს რამდენი იყო რამდენი მე რომ ძალიან ნერვიულეს და მეთქე აი რას იზავს გიორგი შენ ვინ გახსენდება ნუ არ თქვა სახელი და გვარი თუ არ გინდა მაგრამ გამორჩეული კასტინგი კი გამორჩეულები არიან ძალიან ბევრი და აუცილებლად მოხვდებიან ისინი საბოლოო შემადგენლობაში რომელიც სცენაზე კიდევ ერთხელ დადგა მაგრამ ახლა არ ვიტყვი მაგრამ არიან ყველა კატეგორიაში ძალიან ძლიერი მონაწილეები კარგი როდესაც გადანაწილდება ეს მონაწილეები თქვენი როგორც ჟიურის ფუნქცია შემდეგ რა შემდგომარეობს მათთან მიმართებაში ან მხოლოდ აფასებთ თუ იყვანთ თქვენი მეთვალყურების ქვეშ დიახ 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 ჩვენ ხდებით კონკრეტულად იმ ჯგუფის მენტორები და ასე ვთქვათ ჩვენზეა დამოკიდებული მერე ყველანაირი მიმართულება რა რეპერტუარი თუ ყველაფერი ანუ იმ კონკურსანტებს უნდა ჩვენ შეუკრიბოთ და როდიდან ერთვება მაყურებელი თავისი გადაწყვეტილებებით გადაწყვეტილებებით უკვე ჩაერთვება მაყურებელი აქტიურად ლაივების დროს როდესაც ეს დაიწყება მაისში და იმაში უკვე მაყურებელიც ერთვება და იწყება გიორგი იმიჯი ახსენეთ რა ვქნა ცოტა მეღიმება ამ თემაზე რატოღაც წარმომიდგენია რომ კურიერის იმაში კოსტუმებში უნდა გამოაწყო და მართლა ესე უნდა ჩაერიო შენც თქვა თუ მუსიკალურ არჩევანში უფრო ჩაერევა თქვენ არ იცით ეს როგორ ჩაერევა მინდა რომ გავიგო რა ჩაერევი მაგრამ ნახოთ თავარია შედეგი რა გამოდის თავარია რომ გიორგი როგორ კამერას აურჩევს აი რა მე ვიცი რომ ფერად საათებს გაუკეთებს აუცილებლად საათები არ ვიცი კამერებზე აქვს ძალიან დიდი ისე ხო და აი ერთ-ერთი მაგალითად კამრებს ვიზრუნებ თან რომ არ მოუჭიროს და შავო სიმღერაში მომღერლებს და ასე შემდეგ ის სხვარეყო მუსიკალურად რომ გადავლაზეა ხოლმე მაგრამ ეხ გადაწყვიტა რომ ფეშენ კუთხით მოდის კუთხით კრიტიკოსი უზრდი ახ ესე უძგება საქმეს პასუხისგებლად მე ვიტყოდო რომ ფაქტობრივად მე ვიქნები უფრო მექნება აი მაყურებლის დაბუკიდებული მაგრამ როგორ ეფექტს ახდენს მაყურებელზე ესა თუ ის მუსიკოსი ესა და საერთოდ დარწმუნებული ვარ 100% რომ მაყურებელი ბევრად უფრო მობიერი იქნება ვიდრე შენ ახ არ დაიწყო თავის მათ გიცნობ სუსტად ვიცი რა ესე იქნება იმიტომ რომ გიცნობთ თავარია ამის მიმართ როგორი იქნება მაყურებელი ძალიან საოცარი ჟიური იქნება ნამდვილად და ყველაზე ყველაზე უფრო ესეთი ნახო ნიშნავს ახლა გითხარით სუდად მოხარშული კვერცხი და რაღაც სინამდვილეში მაგაშია მთელი აზრი რომ მე მინდოდა იმ მომღერლებისთვის მეთქო რომ სრულიად გაურკვეველი იყო მათი შესრულება და აი სუდად მოხარშული კვერცხი მაგას ნიშნავს აი რა ასე ხლოა მაგრამ თუ მას მე გითხარი სუდად მოხარშული კვერცხი ნიშნავს აი ნახევრად როდევს წყალში და ნახევრად რომ მოიხარშება და მეორე ნახევარი რომ აი ფილოსოფოსი ხარ ეს ბიჭი რა და პირიქით ყველაზე მობიერი და აი რომ რაღაც აი უჭირს იცი რა, ყველანი ძალიან ისეთი ზუსტები არიან და ძალიან კარგად აყალიბებენ თავის აზრს და თავის პრეტენზიები იქნება თუ ეს იქნება შენიშნები თუ თავის ხედვები. ხედვები, მაგრამ ხშირად შევეტყვი ესეთი გულისაჩუყება მე თამთას და. მე არ ვიცი ხოლმე. გოგოები ძალიან ისეთები არიან რაღაცა. როგორებიც უნდა იყვნილები, კარგები. არა, რა გული მიჩუყდება რაღაც ისეთ რაღაცეებზე და ნოსტალგია ხომ ხშირად თამთას ხო, აი ქართული განსაკუთრებით. არა, 4-ვე ძალიან მოულოდნელია ხოლმე რაღაც მომენტებში ხშირად იყო ხოლმე რომ აბსოლუტურად აი ესეთ მდგომარეობაში დავჭით. რა არის ეს? ხო, რაღაცა ზეოდებით და კარგა ხანი.
aur da ure în hol, mă. Starsul și monațileva mi-a răbolit, mă scăpăsit tipis concurs. Zneli, am monațile sutra aran, uari, rotați ție, am hela. Aviți, mi-a răbolit mașina. Achidan ca unde ne rearviți. Albăt chiar ar să vă scadă, mi-a zrugul iar dați că pe sroța midis, ragați imediat, dar nu ragați moment ce imediat gați ruiba snișna, se sama de Adamianistus. Mezalian Mindaro, o la monațile, ყველა მონაწილე მას კარგად გაიგოს და გაიაზროს რომ ეს აქედან შეიძლება ვერ რაღაც დაიწყოს და შეიძლება არაფერი არ დაიწყოს კიდე მოვიდეს რაღაც მეორე შანსი და იქიდან დაიწყოს ანუ ეს იმას არ ნიშნავს რომ ვინც არ გადავიდა ან არ გადავა ну ზოგს ახლა ნამდვილად არ ქონდა მონაცემი ხო თქვა ну იმათმა ჯობია უთხარიც კიდევაც რომ რაღაც სხვა მოძებნა ჯობია და ახლა ვისაც დრო არ დაკარგა ხო ისინი ვისაც ფიქრი მერე არ ექნებათ სინანული რომ ანუ ინანო რატოა და მეცადა მაგრამ ჩვენ ზოგჯერ ურჩევთ რომ არავითარ შემთხვევაში ამ მიმართულებით ცხოვრებაში აღარ იმღერო ესეთი თქვით ეს ძალიან სასარგებლოა ძალიან გთხოვთ რომ მეტი აღარასოდეს აღარ იმღერო მართალია რომ თქვენ ჯერ არიცით რომელი თქვენგანი რომელი კატეგორია მენტორი გახდება? არ ვიცით და ჩვენ ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანია და ყველას გვაქვს ეს მოლოდინი რა ვინ ვის შეკვდება და მერე ტვინში ყველა ვალაგებთ რა აბა ვინ რაღაც რა უნდა გავაკეთოთ რა ძალიან მნიშვნელოვანია რომელი კატეგორია შეკვდება და ეს რაზეა დამოკიდებული პროდიუსერები ამ შეფერხებაზე და ასე რომ ჩვენ თვითონაც ისე მოლოდინის რეჟიმში ჩვენ დესპოტ პროდიუსერებზე ჩვენ საყვარო პროდიუსერებზე იძახიდეთ რაიმე. უსაყვარლეს პროდიუსერებზე, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ დღეს ცხის ნახევრიდან უნდა. დესპოტები არ იყვნენ, არ იქნებოდა პროექტი ეს, მათი პროექტები ასეთი პოპულარული, ასეთი რეიტინგი. უნდა და ეს ტყულად მაჩერებთ მაინც. ცხის ნახევრიდან იქ არავინ არიყო. Ну окей, სოფო იყო და მე მივედი და ველოდებით სტეფანეს და ბულს მოვიდა სტეფან. მე ხო 9 საათზე მივედი, სტეფან მოვიდა 11-ის ნახევარზე. ეს ამობს მიზეს. ყოელი. Eta, kide kargi vob saertot gaviqudzet. Ra khdeba Stefane, itsik dges ro Marsi Berlins uakhlovdeba. Rogor aritsobit es mere daqtsis, daqtsera rogor uakhlovdeba Marsi konkretulad Berlins da khalki ro ikribeba ikidad ro uqurod Mars. Stefane, oja. Kide movida saertot is et mizo. Zan miqars khome, ragatsa nomeri ro damtavrdeba, me da Stefane gverdi xetvar da ai ai nu am tăuit de băcume, dar mereu rog comentar să câte băcume. Ei sariz ai ești siamon, ne băbem o dată băcume. Ai mătri, ai trei zgunde. Ai răgat, ai zgunde. Ai găsit cona. Tari sute ce mi stiți li băcume, dar kiske simtra. Hei da, dar siamon ne băs să cartuelos. Dar mă gândeam că aram arto să cartuelos. Mă gândeam că aram. Să pentru ce aram hot cartuele bim tchavre bni aram et berz ne băsu cu hese bine dai ce inon cartuele ar trebui să cuptar mars. Cu să cartuelos. Unde dai ce? Să șoale bebi. Nu spune singuras. Interacțiis. Ხო, ნუ შესაბამისად გვაქვს ალბათ გვერდი ხო? Facebook-ის გვერდია, სადაც უკვე ძალიან ბევრი მხარდაჭერი სარდაწყებულა პროექტი და უმრავი ეს აყავს უკვე მხარდაჭერი, რა თქმა უნდა, ეხლა კიდე უფრო მოიმატეს, იმიტომ რომ იქ გარდა იმისა, რომ პირდაპირ ეთერში რაც მიდის, ბევრი ისეთი რაღაცა ჩდება, რომელიც საერთოდ შეიძლება ეთერში წარმოხდეს და იყოს კულისებში, მონაწილეებზე, ბევრი სხვა ისტორია. Ну, Facebook-ზე შეგიძლიათ ყველამ დაალაიქოთ და პარალელურად ადევნოთ თვალი გადაცემასთან ერთად. ხო, ეს ძალიან აქტიური. იცით რა მაინტერესებს ჟურის წევრებს, მომღერლებს გიწევთ სიმღერა სცენაზე ასვლა ან რაღა შედის ეს პროექტის მე არ არავარ ზუსტად. არ გვიმღერია. სიმღერით არის. ჯერჯერობით კასტინგზე არა, მაგრამ გიორგი მიმღერა. ეს პროექტი შეიცავს ამ იმას, რა. შეიცავს აი ზუსტად. ხო, შესაძლებელია და მე უკვე ჩვენს პროდიუსერებზე რომ მოიწვიოთ, იმაზე იქნება დამოკიდებული, ანუ შეიძლება ესე დაემთხვეს რომ მოხდეს. შეიცავს დესპოტები და ტირანები ეძახ არ გამღერა. არა, ეს ხუმრობით არა, თქო, მაგრამ ესე 9 საათზე თუ გვაწვის, მე ორის რეჟიმში რა ვარ.
Georgi dres ragatsas purtslebi ujeres da am gherda uqe titonats daiqo tavis tavze tseseki mosham gze gavlena mo Georgi unda gamoushes tsigni frazebis ai Stefanem kargat aras ki patara broshura da mesinia politikosas tsaletses chatsmulobaze politikos saubram me datsmunebuli varo imita ro ik seriozuli problema gabudia zaparantsi frazebi kurat gabudia frazebi Mă zustat viciro, ăla e spraza ca ișgereb se terși, da, ce ni producerebe, X factori producerebe, ar da tobe, ma urebleps, am... X-factorie. Mai multe chestii.